მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ქართული ოცნების საომაულო ნაბიჯებს ამ ფაქტთან მიმართებით, მე არ მაქვს მოლოდინი, რომ ცხადია კალაძე ხა ამ წუთას აიღებს პოლიტიკურ პასუხისმგებლობას, მანამ სანამ ის საზოგადოებისგან ვერ ხედავს საკმარის ძალას. რა შეიძლება იყოს გამოსავალი მათი მხრიდან? მგონია, რომ უბრალოდ ზვარაკად შეიძლება მაქსიმუმ შეწირონ რამდენიმე საჯარო მოხელე და ამით შემოიფარგლონ. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ მათი უტიფრობის მასშტაბი, ესე რომ ვთქვათ, არის უსაზრო, მაინც არ მაქვს მოლოდინი, რომ ისინი მაგალითად ნაციონალურ მოძრაობას ან ოპოზიციას დააბრალებენ იმ ბავშვის ხო ესე ტრაგიკულად დაღუპას. მაგრამ ზოგადად რო გვესმოდეს კონტექსტი, ეხლა მნიშვნელოვანი არის, რომ საზოგადოებამ კარგად გაიაზროს, რა საფრთხის წინაშე ვდგებით, თუ კიდევ ერთი ესეთი პრეცედენტი დაუშვით და პოლიტიკური პასუხისმგებლობა არ აიღო ადამიანმა, რომლის მოვალეობაც არის პირდაპირ ამ ქალაქზე იზრუნოს. მე არ მაინტერესებს, მე არ ამირჩევია გრინ სერვის წარმოადგენელი იმისთვის, რომ სკვერები მოაწესრიგოს. მე ავირჩიე კონკრეტ ამ ქვეყნის რათმა. თემა ერთია კახაკალაძე იმისთვის, რომ მარ მართოს ქალაქში. შესაბამისად, რაც კეთდება და რაც ფუჭდება, ყველაფერი არის კახაკალაძის პასუხისმგებლობა. ერთ დღეს რო გამოდის და რაღაცა ძალიან ისეთ სამდომიანი სახით რო ამაყობს სკვერის გახსნით და შადრევნის გახსნით და მეორე დღეს რო ეს სკვერი ტრაგედიის საწინდარია, ამაზე პასუხს ვინ აგებს? ანუ მაშინ იტყუებოდა თუ ეხლა გვატყუებს რაღაცას? ანუ ცხადია, რომ უტიფრები არიან ეს ხალხი, მათ არ აინტერესებს ადამიანების ნება, რადგან ისინი ანგარიშვალდებულად გრძნობენ თავს არა მოქალაქეების წინაშე, ისინი ანგარიშვალდებულები არიან იმ ერთი კაცის, ბიძინა ივანეშვილის წინაშე. როგორც არ უნდა უნდოდეს დარწმუნებული ვარ, ეხლა კახაკალაძის ამ წუთას გადადგომა და პასუხისმგებლობის აღება ძალიან გაუჭირდება მას ამ ვერტიკალის დამსხვრევა, რის შედეგიც საბოლოოდ იქნება მერის რიგარაში არჩევნები. ამიტომ ეს არის დიდი პოლიტიკური ფასი, რასაც ქართული ოცნება არ გადაიხდის იმის გამო, რომ ძალაუფლება ფიქრობ, რომ მას ეს უფლებაც წართმეული აქვს, ანუ შესაძლო უნდოდეს წასვლა და ამ გადაწყვეტილების მიღება შეიძლება არ არის ადამიანი, რომელსაც შეიძლება მოთხოთ ქართული ოცნების პოლიტიკაზე პასუხისმგებლობა. ანუ ობიექტურად რო ვთქვა, სინამდვილეში ის არის ეს ჩოვლებრივი ჭანჭიკი ამ სისტემაში, რომელიც ასრულებს რაღაც თავის ფუნქციას. ამიტომ მე არ მჯერა, რომ კახაკალაძე თავის ნებით, როგორც არ უნდა უნდოდეს, ის ამ ნაბიჯს გადადგავს. ერთადერთი არჩეული მერია და პირიქით ზუსტად არჩეული მერი რო არის, აქვს პასუხისმგებლობა აღებული და არაურჩევია ადამიანის იმის გამო, რომ გამოაცხადოს თაიბარს. არა, მას არ უნდა წასვლა. ეს ნორმალურ საზოგადოებებში კი ბატონო, ეს არის ლეგიტიმი მას ხალხისგან და ხალხის ცნებას უნდა ემორჩილებოდეს, მაგრამ დღეს ვარ ჩვენ ავტორიტარული მართლობის ქვეშ, სადაც ერთი კაცის გადასაწყვეტი არის აბსოლუტურად ყველაფერი ამ ქვეყანაში. ამიტომ ერთადერთი გზა, რითაც შეიძლება რომ დათვობაზე ისინი წავიდნენ, არის აქ თამხრიდან ძალის ჩვენება. მაგრამ ხედავთ, რომ საზოგადოება არის ნიჰილისში გადავარდნილი, წმენა გვაქვს თითქოს დაკარგული ბრძოლის და რაღაცაერთ მოდუნებული ვართ, იმიტომ რომ გამარჯვებებს ვეღარ ხედავთ, ანუ ვეღარ გძნობთ, რომ ჩვენ რაიმე ძალას წარმოადგენთ. მაგრამ აი, როცა ვსაუბრობთ თქვათ იგივე კახაკალაძის პასუხისმგებლობაზე ამ პოლიტიკურ ნაწილში, მე არ მინდა გამოგვჩეს მათ შორის საზოგადოება, რომელთა დიდი ნაწილი დღეს ამ წუთას არის ინერტული. სინამდვილეში მარტო კახაკალაძის პასუხისმგებლობა დღეს არ არის ეს, რაც ხდება. ეს არის ჯამში ყველა იმ ადამიანის პასუხისმგებლობა, ვინც აპირებს, რომ ამ ქალაქში გააგრძელოს ცხოვრება, გაუშვას ბავშვის სკვერში, რა ვიცი, გააგრძელოს ამ ქვეყანაში ცხოვრება და გადაწყვიტოს, რომ აქ უნდა მას მომავლის გაგრძელება. თუ აქ გვინდა მართლა მომავლის გაგრძელება, დაუშვებელია რაღაცა, შეუთავსებელია შვიდა ცხოვრება ქართული ოცნების და კახაკალაძის მართლობასგან. ეს უნდა იყოს კარგად გააზრებული და სხვათა შორის, ეხლა რაც არის პროპაგანდა, რომ თითქოს ჩვენ რაღაც ტრაგედიით მანიპულირებთ და ესეთ ბინზური სპეკულაციებით რო სტილობენ ჩვენ რაღაცნაირად დემონიზებას და გაშავებას, კარგად უნდა იცოდნენ ადამიანები, რომ სინამდვილეში ეს ერთი ტრაგედია არ არის ერთი ოჯახის ტრაგედია, ეს არის ძალიან ბევრი ადამიანის ტრაგედია, იმიტომ რომ ეს კორუფცია შეიძლება შევიდეს ნებისმიერი ადამიანის ოჯახში. ეს უბრალოდ ჩვენ ტრაგიკული გამოვლინება ვნახეთ, თორე კიდე რა ხდება გარშემო, მართლა არავინ არ იცის. გრინ სერვის მარტო ერთი პროექტი არ გაუკეთებია, უამრავი პროექტი არსებობს, რის გამოს ჩვენ ვართ დღეს საფრთხის ქვეშ. ეს არის რაღაცნაირად გასაზრებელი, რომ ამის მერე იქნება ის გაუბრაზდეთ და რაღაც მერიასთან აქციას რო ვაკეთებთ, 100 ადამიანის მაგივრად 200-ზე ვიყოთ, ხვალ 500-ზე ვიყოთ და ზეგი იქნება ჩვენი გახდეს მართლა ის შენობა და ჩვენ გქონდეს ლეგიტიმაცია. კი ბატონო. დავს ვერც პოზიციას ხედავს, არის ის აქციაზე გავიდეს თუ არა, ვინ დგას იმ აქციაზე. საერთოდ სრული ქაოსია ამ ქვეყანაში. ამიტომ ერთადერთი სიმართლე რაც არის ის, რომ ბიძინა ივანეშვილს უნდა ვებრძოლოთ ძალით და ძალა არის ის, რომ ჩვენ მაქსიმალურად მეტი ადამიანი მოაბილიზოს ჩვენი იდეის გარშემო, რომ მარტო ბიძინა ივანეშვილი კი არ არის ცუდი კაცი. ჩვენ რაღაცი თუ ართ კარგები, ან რაღაც ალტერნატიული დღის წესრიგი უნდა გქონდეს და ამ ალტერნატიულ დღის წესრიგმა მოიზიდოს შემდეგ უკვე ფართო საზოგადოება. მაგრამ
ეს უმოქმედობა კი. რატომ ვერ ახერხებს? იმიტომ რომ ყობახიძე რაღაცას რიტყვის, იმისი პასუხი თვალ დაკავებულები რა და აი ამ პოლემიკაში ის ყველაფერი. ყველას არაც ყობახიძე ქვია ეს. ამ კონფორტზონიდან გამოსვლა კიდე ერთხელ ვიმეორებ, მაგრამ ეს რაც უნდა გავიაზროს ინამდვილეში, ზალა არ არის არა პოლიტიკოსებში, ზალა არის ხალხში. ვინც შეძლებს რომ ამ ხალხამდე მიიტანოს ეს სათქველი, ჩემი აზრით ხალხი მისას ირწმუნებს. ჩვენ ახლა მაგალითად იგივე გირჩმეი თავისუფლება დროასთან ერთად იქ არიან სხვადასხვა პარტიების ახალგაზრდული წარმომადგენელი. რაღაცა ტიპის ერთობას ვქნით რომ ეს ამბავი მინიმუმ კალაძის არ შერჩეს. ანუ მოხდა პრეცედენტი, როცა რაღაცა ტრაგედიამ გაგვაერთიანა ჩვენ ეს ხალხი და დაგვსვა მოლაპარაკებების მაგიდასთან და განსხვავებით რაღაცა იმ ვადაგასული პოლიტიკოსებისგან ჩვენ შეგვიძლია ერთად დასხმა და რაღაცაზე საუბარი და შეთანხმება. მათ შორის დღევანდელი აქცია 900-ზე დააღნიშნო. მნიშვნელოვანია ვთქვათ ხო, რომ აქცია. კი, დღეს არ იყო რაღაცა გასაგებია მასშტაბური აქცია და რაღაცა კალაძე ვერ გადავაყიროთ პირობითად, მაგრამ ეს აქცია იყო მნიშვნელოვანი პრეცედენტი, რომ ჩვენ ბევრ განსხვავებულ ადამიანს, ჭრელ ადამიანებს გვაქვს იმის რესურსი, რომ ერთად დავსხეთ და რაღაცა გავაპროტესტოთ. ეს არის ჩემი აზრით ძალიან კარგი ჩანასახი, რომელსაც აუცილებლად ექნება გაგრძელება. ბევრი სხვადასხვა ფორმით ჩვენ ვეცდებით, რომ კალაძემ ესე მარტივად ცხოვრება ვეღარ გააგრძელოს და ყველგან გრძნობდეს ამ დისკუსიას. რა